იულისიდან 2023 წლის 4 ივლისამდე საქართველოდან ხორბლის და ქერის ექსპორტი აიგრძალა. ამ ეტაპზე შეზღუდვები არ ვრცელდება სიმინდის ექსპორტზე. სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, რეგიონში შექმნილი ვითარების გათვალისწინებით მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი წარმოების ხორბლისა და ქერის რეალიზაცია მხოლოდ შიდა ბაზარზე განხორციელდეს. Რეგიონში განვითარებულმა მოვლენებმა გარკვეული გამოწვევების წინაშე დააყენა მსოფლიოში სასურსათო უზრუნველყოფის საკითხი. განსაკუთრებით ეს ეხება მარცვლეულ კულტურებს. ჩვენ ვიცით, რომ ქვეყანაში საკმაოდ დაბალი გვაქვს ხორბლის წარმოების თვითუზრუნველყოფის მაჩვენებელი, დაახლოებით 20% ფარგლებშია და ჩვენ ძირითადად დამოკიდებული ვართ იმპორტზე. აქედან გამომდინარე, საქართველოს მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ 4 ივლისიდან ქვეყნიდან აიგრძალოს ხორბლის ექსპორტი, ვინაიდან ეხლა მიმდინარეობს მოსავლის აღების პროცესი და წარმოებული პროდუქცია მთლიანად მოხმარდეს ქვეყნის საჭიროებებს. ასევე მიღებული იქნა გადაწყვეტილება ქერის ექსპორტის შეზღუდვასთან დაკავშირებით, რათა აქაც მიღებული მოსავალი მთლიანად ადგილობრივ საჭიროებებზე იქნას მიმართული. რაც შეეხება სიმინდის ექსპორტის საკითხს, ჩვენ ვაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს, რა თქმა უნდა შევაფასებთ მოსავლიანობას და აქედან გამომდინარე ვიმჯერებთ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე სიმინდის ექსპორტის აკრძალვასთან დაკავშირებით.